პროექტ Check in Georgia 2018-დან დაკავშირებით პრეზენტაცია გამართა. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, სახელმწიფოს მხარდაჭერით პროექტი Check in Georgia უკვე მესამე ჩატარდება. პროექტის ფარგლებში 2018 წელს დაგეგმილია მნიშვნელოვანი მუსიკალური და სხვა სახის შემეცნებით გასართობი აქტივობები მთელი საქართველოს მასშტაბით. წელს Check in Georgia-ს ბიუჯეტი 20 მილიონ ლარს შეადგენს. ამ თანხის მნიშვნელოვანი ნაწილი დაიხარჯება იმ ღონისძიებებზე, რომლებშიც ქართველი შემსრულებლები მიიღებენ მონაწილეობას. Check in Georgia-ს მონაწილეთა რიცხვი მნიშვნელოვნად იზრდება, სამასამდე ღონისძიება ჩატარდება Check in Georgia-ს ფარგლებში, 20 მილიონი ლარის ბიუჯეტი არის ამისთვის გამოყოფილი, რამოდენიმე სიახლე გვექნება, მათ შორის ეს იქნება ის სცენები, რომელიც იქნება დათმობილი ქართველი ან კომბინირებული ქართული და უცხოური შემსრულებლების კონცერტებისათვის, რომელიც იქნება მათ შორის ხელმისაწვდომი თბილისში, ასევე ბათუმში და ასევე ბლექსი არენაზე, რაც ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვნად ხელ შეუწყობს საქართველოში შოუ-ბიზნესის განვითარების მიმართულებას.